მოგესალმებით, შემოძვირთ ფასელებო და კარგებო. დღეს თქვენთვის განვიხილა ასეთ საჯარო გაშლას. ნანობს თუ არა თქვენს დაკარგვას თქვენი ჩაფიქრებული პიროვნება. ამისთვის ჩაიფიქრეთ პიროვნების სახელი და გვარი დაბადების წელი თვედარიცხვი. თქვენი სახელი და გვარი დაბადების წელი თვედარიცხვი და აი ესეთი მშვენიერი ლამაზი დასტით. დასტა ეს არის. განვიხილოთ საჯარო გაშლას სახელწოდებით. ნანობს თუ არა თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება თქვენს დაკარგვას, ხო? თუ დაკარგოთ ნანობს თუ არა. ნახოთ. ნანობს თუ არა თქვენს დაკარგვას თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. არა ბიჭოს დაარტანობს. დღეს ავიღებ ამ ადამიანის ენერგიებში რატომღაც მოდის ზომიერების არკანი. კარგი. ამ პიროვნების არკანი იქნება დღეს ეს ფონად რაც მაქვს. ზომიერების არკანი და დავიწყებ ახლა ამ პიროვნების ენერგიების განხილვას. რაღაცნაირად ცუდად დავყე, გარავს თითქოს რაღაცნაირად ყველაფერს და მოდი ახლა ასეთ რაღაცას ვიტყვი, ხო? რაც გქონს პიროვნება თქვენი დაკარგვის გამო რეალურად, ხო, თქვენს მიერ ჩაფიქრებული პიროვნება. ამ გაშლის მიხედვით ესეთ რამეს ხვდებით, რომ დაშორება აშკარად მისი გადაწყვეტილებით იყო მიღებული და ახლა შინაგანად ცდილობს ამის გამართლებას, თუმცა სინანულის გზნობა აშკარად შეინიშნება მის ემოციებში და ვიბრაციებში, ხო? ფონი, ესე ვთქვათ, პიროვნების ენერგიები ზომიერების არკანით არის გამოსახული, ხო? ამ არკანის მიხედვით ის დისტანცირებულია თქვენთან მიმართებაში, ცდილობს ემოციები გააკონტროლოს, ხო? და თავიდან აირდეს, ესე ვთქვათ, ძლიერი განცდები, რომელიც შესაძლებელია თქვენთან კონტაქტმა მოიტანოს. არ ამჟღავნოს, ასე ვთქვათ, სინანულს სააშკარაოდ ასე, მაგრამ შიგნიდან, ასე ვთქვათ, შინაგანად თავის აქციელს აანალიზებს და ცდილობს გაანალიზებას და ბალანსის თავის ბალანსის დაბრუნებაზე მუშაობს აშკარად ეს პიროვნება, ხო? აქ რეალურად რატომღაც მიზეზებიც კი ჩანს, ხო? რატომ დაშორების მიზეზი რა არის, ხო? ვინ წავიდა და რატომ წავიდა ურთიერთობიდან 6-იანი პენტაკლებიდან გამომდინარე, მე ეს რამწვდი რომ თქვენ ვინც ახლა ამ გაშლას უყურებთ, მეტი სითბო გქონდათ ამ ურთიერთობაში და ზრუნველობა და ძალისხმევა ჩადებული, ვიდრე ამ ურთიერთობას 6-იანი პენტაკლი ყოველთვის გაშლაში და ტაროში მიგვითითებს გაცემა მიღების ბალანს ურთიერთობაში, ხო, რომელიღაცა მხარე უფრო მეტს აძლევდა ურთიერთობაში და დებდა ურთიერთობაში ენერგიებს და ყველაფერს და მეორე მხარე ნაკლებს აბრუნებდა. ზუსტად თქვენ ხართ ის მხარე, რომელიც იმეტებდით და დებდით ამ ურთიერთობაში მეტ სითბოს, ყურადღებას, ზრუნველობას, ენერგიებს და ასე შემდეგ, ხო? ცხვიანი კვერთხები, რაც შემდეგი არის არკანი, რომელიც მოსდევს 6 პენტაკლებს, ანუ რეალურად შეხედეთ, პიროვნება იყო დაცვით პოზიციაში, არ იღებდა, ასე ვთქვათ, თავის გზნობებს და აღიარებდა თავის გზნობების ბოლომდე და შიშობდა თქვენთან დაახლოებას და ასე ვთქვათ, ასე თუ ისე ამ არკანიდან გამომდინარე, მაინც განზე ყავდით გაყენებული, აი როგორ ვთქვათ, მაინც დისტანცირებული ყავდით ბოლომდე, ახლაც არ გიშვიდათ, ხო? ორიანი პენტაკლები რეალურად ასმეუნება, რომ პიროვნებაში იყო ყოყმანი, ორჭოფი, ვერ წვეტდა, იყო თუ არა მზად სერიოზული ურთიერთობისთვის თქვენთან, ხო? და ხუთიანი თასები ასევე რას გვეუბნება ახლა პირდაპირ, ხო, დაფიქრებულია და ფიქრობს იმაზე, თუ რა მოხდა, როგორ მოხდა და ნანობს დაკარგულ შესაძლებლობებს, რომლებიც ჰქონდა და არ გამოიყენა წარსულის შეცვლას რეალურად ახლა ვერ ახერხებს და აი ამასაც ნანობს ეს პიროვნება, ხვდებით? ანუ ესე ვთქვათ, დაშორება
დაიწყო რეალურად ამ პიროვნებამ და დააჩქარა სწორედ მაშინ როდესაც მიხვდა რომ იმ მომენტში არ იყო სერიოზული ურთიერთობისთვის მზად და თავად ვერ გაუმკლავდა ასე ვთქვათ ურთიერთობის სიღრმეს და ზუსტად ამის გამო ეს პიროვნება დღესდღეობით ძალიან ცინანულშია და ძალიან სწუხს იმაზე რომ ვერ ცვლის რეალობას და აღარ შეუძლია იმ დაკარგული შესაძლებლობების გამოყენება, რომელიც მას ასე ვთქვათ ცხოვრება მისცა თქვენთან დაკავშირებით და თქვენთან მიმართებაში, ხო? ნანობს თუ არა თქვენს დაკარგვას, ნუ ერთობ უკვე აქ პასუხი გაიცა 5-იანი ხმლებიდან გამომდინარე, მაგრამ გავაგრძელოთ, ხო? 10-იანი ხმლები და კვერთხების მეფე. რეალურად 10-იანი ხმალი რეალურ გვეუბნება რას რომ პიროვნებას ახლა აშკარად ძალიან ტკივა ამ ურთიერთობის დასრულება, ხო ძალიან ტკივნეულად განიცდის ამ ურთიერთობის დასრულება. შეხედეთ, თვითონ არკანზეც არის გამოსახული, ხო? ეს არკანი ასახავს ტკივილს, მარცხს და განცდას, რომ რაღაც ძალიან მნიშვნელოვანი დაკარგა ამ პიროვნებამ თავის ცხოვრებაში და ეს ხართ თქვენი სახით მან ძალიან მნიშვნელოვანი დაკარგა ამ თავის ცხოვრებაში. რაც მისთვის ძალიან ფასეული იყო და ვერ დააფასა თავის დროზე, ხო, როდესაც დაკარგა, მაშინ მიხვდა თურმე უვიდე და როგორ ვიფასე ხართ მისთვის. კვერთხების მეფე რა არის, ხო? თუმცა მიუხედავად ასე ვთქვათ გარედან ის ჩანს ასე ვთქვათ ცივი და მტკიცე ხასიათის და სახის თითქოს არაფერი აღარ ხდება. სინამდვილეში კი რეალურად პიროვნება აი როგორ ვთქვათ ცდილობს არ აღიაროს საკუთარ თავთანაც ეს ტკივილი, მაგრამ შინაგანად მაინც ძალიან ძლიერად განიცდის ამ დანაკარგს და ამას ასე ვთქვათ რომ იტყვიან ხოლმე, ხომ იცის საკუთარ თავს მაინც ვერ გაექცევიო, შეფუთულად ვითომ კარგად არის, მაგრამ რეალურად შინაგანად ადამიანი კვდება. აი ეს მდგომარეობაშია დღეს ეს პიროვნება თქვენი დაკარგვის გამო. თუმცა ვიღაცამ რა ისეთ ან თქვენც შეხედოთ გარედან ისე კარგად შეფუთულად კვერთხების მეფეშია შემოსული, თითქოს არც არაფერი არ მომხდარა, ხო? არა და რეალურად რა ხდება თურმე მის გულში და სულში და რა ვიცი ტვინშიც, ხო? რეალურად ფლების რაინდი რას მეუნება არკანი მიჩვენებს იმას ასევე რომ პიროვნებაში არსებობს დღევანდელობიდან გამომდინარე შინაგანი დაძაბულობა, აგრესიული ასე ვთქვათ ვიბრაციები, ფიქრები, სხვადასხვა ამ არკანიდან გამომდინარე, აი პირდაპირ შეხედოთ თვით კრიტიკაც კი აქვს, ხო, თავის თავთან მიმართება შესაძლოა ბრაზიც კონდეს საკუთარ თავზე, ან თქვენთან მიმართებაშიც, ხომ ის ვერ მშვიდდება და ფიქრობს იმასზე, რაც მოხდა. აი თითქოს როგორ არის იცით საკუთარი შეცდომების აღიარებისას, აი ყველაფერი თავისი ბრალი შეიძლება არ იყო, მაგრამ უმეტესობა თავისი ბრალი ყრუა ცნობიერებს, მისთვის ძალიან მძიმე საზიდია ეს ყველაფერი და ცდილობს რაღაცნაირად თქვენს გადმოგაბრალოთ რაღაცები, რომ აი შინაგანი შვება იგზნოს, რომ აი იმიტომ მოვიცა ასე, რომ ასე და ასე, მაგრამ რეალურად მაინც საკუთარ თავს ვერ გაექცევა ვერანაირად ვერსად და ძალიან კარგად იცის, რომ ძალიან დიდი და საბედისწერო შანსები მისცა ცხოვრებამ და ბედმა თქვენთან მიმართებაში და ამ ადამიანმა ეს ყველაფერი ვერ გამოიყენა და იმაზე რომ ცალკე კვდება, რომ დაკარგული შანსები როგორ ვერ გამოიყენა და დღეს შესაძლებლობა აღარ აქვს რომ გამოიყენოს, რაც უნდა სხვათაშორის რომ ქნას, მაგრამ ვერ შვება, ხო? რეალურად პიროვნება ნანობს თქვენს დაკარგვას, მაგრამ არ არის მზად ეს აღიაროს, ღიად ცდილობს გააკონტროლოს საკუთარი ემოციები და ყველაფერი ლოგიკურად ახსნას თავის თავთან მიმართებაში და თავის თავში და ტვინში. გზნობს ასეგად გზნობებს შინაგანად იკავებს, მაგრამ გულში ცდილობს შეეგუოს ტკივილს და საკუთარ თავს არწმუნებს, რომ ასე უნდა ყოფილიყო. ნუ აი ესე უნდა ყოფილიყო, ვეცხო ვერ შეეწინაოდა კეპი, ხო? აი ესეთი სიტუაცია დღესდღეობით პიროვნების ქვეცნობიერში და იმასთან მიმართებაში ნანობს თუ არა თქვენს დაკარგვას, ვისაც გაინტერესებდეთ, აი ეს არის ყველაფერი, რაც მინდოდა რაც არკანებმა მოგიყვა და რაც არის რეალურად და ძალიან კარგი ინანოს, ხო? რეალურად რომ კარგავთ ჩვენ ადამიანები, მაშინ ხვდებით, ხო? რა ვიცი, გინდათ პიროვნების თუნდაც ნივთის პასიულობას და ღირებულებას, და მე უკვე გვიანია. ნუ ზოგადად გვიანია, მაგრამ ზოგს რა ვიცი, ეს თქვათ ფორტუნა დაეცემა ხოლმე თავზე და
შეძლება ხოლმე შემოატრონო სიტუაცია. ნუ მე აქ ახლა ვერ ვიტყვი რა იქნება და რა გაშლა საერთოდ არ ახება მომავალში რა იქნება, მაგრამ ნანობს თუ არა ერთობ კი ნანობს და გიხაროდნენ. იმიტომ რომ რა ვიცი, კარგია რომ ადამიანი აღიარებს თავის შეცდომებს და მერე სინამდვილეში გადადის. თუმცა იმის შინოდამარი ფათიც უნდა გქონდეს, რომ იმ პიროვნებასთანაც ვაღიაროთ, ვისაც ვატკინეთ და ვინც გავანადგურეთ. მაგრამ რას ვიზავთ, რა გაიწყობა, ყველას არ შესწევს ამის ძალა. იმედი მაქვს, რომ აი ამ ისტორიას სხვა შემოbrunება ექნება და იმედია, რომ მოვა მოინანიებს და ყველაფერი დავაგდება, როგორც ინდურ კინოში ხდება ხოლმე. გისურვებთ მშვიდობიან საღამოს, დღეს, რა ვიცი, ყველაფერი მშვიდობიანს გისურვებთ და უფლისწყალობა არ მოკლებოდეთ ცხოვრების მანძილზე. ყოველთვის თანგდევდეთ უფლისწყალობა და მადლი. ყოველთვის და ყველგან დაგემშვიდობებით ჩამოკარგებოდა ძვირფასება, ბედნიერება თქვენთვის. გიგზავნით ულევ ბედნიერებას, უცებ ვეღარ მოვტვინე რა უნდა მეთქვა. გიგზავნით ჩემიდან, ჩემი ვიბრაციებიდან გამომდინარე ულევ სიხარულს და ბედნიერებას და რა ვიცი, გისურვებთ ულევ ბედნიერებას და სიხარულს. მეტი რა გითხრათ, კარგად იყავით.